გამარჯვებით მეგობრებო, მინდა დღეს პირამიდულ სისტემაზე გესაუბროთ. ეს უბრალოდ დავხატე ისე რომ ასლ ამაზად გამოსულიყო ვითომ. მოდი ესე განვიხილოთ. ეს არის პირამიდის ჩან დამაარსებელი ადამიანი, რომელმაც შენ მოგიწვია და მოგაბათავს 1000 იდეა, რომ შენ ფულზე შევიდი და ცოტა უნდა ჩაგერიცხა, ну, შენს ჩარიცხე, როგორც ხედავთ, აღარ მიყვება ჩარიცხული, ასე რომ აქეთაც გაძლევს თანხას. მე მეკითხა რომ შენ რეფერალები უნდა მოიყვანო, აგერ ორი რეფერალი ყავს მოყვანილი და ამ ორ რეფერალსაც იგივე შეუბნები, რომ ჩარიცხონ თანხა, რომ მეტი სარგებელი ნახონ, შენ რა თქმა უნდა ამათგან პროცენტი გერიცხება რაღაცა, მაგრამ დიდი არა. ამათაც იგივე სუხტის ეს ადამიანი ფულს. შემდეგ ესენი წორს მოიყვანენ, რომლებიც იგივე საკეთებენ, რიცხავენ ფულს. აგერ ეს 4 კაცი არის მოყვანილი უკვე შენი ორისგან, შენ რაღაცა სარგებელს მაინც ხედავ, მაგრამ აქით მოდის თანხა, როგორც ხედავთ, ირიცხება ამათანგარიშზეც, ესენი იქით ურიცხავენ. და ამ 4-მაც მოიყვანა ეს 8 კაცი დაახლოებით, რომლებიც ისევე რიცხავენ თანხას იქით და ეს ადამიანიც აქითაც რიცხავს თანხას ჯერჯერობით, მაგრამ ეს 8 კაცი კიდე რომ მოიყვანს, კიდე რომ მოიყვანენ და ძალიან ბევრი დაგროვდება ხალხი უკვე ჩამრიცხავი რო აღარ ეყოლება, მაშინ გადაწყვიტავს ესეთ რაღაცას, რომ თქვენ შეგიმცირე, ანუ აღარ მოგცემს თანხას. ანუ პირამიდის პრინციპი ეს არის, როდესაც მოთხოვნა მიწოდება არის პირამიდაში, ანუ მოთხოვნა როცა მეტია მიწოდებაზე, მაშინ პირამიდა ჩამოშლას იწყებს. ასე რომ გაითვალისწინეთ მეგობრებო, რომ პირამიდაში ყოველთვის ვინც პირველი შედის, ის რჩება მოგებული. დაარჩენი ყოველთვის პრობლემებით არიან და ყოველთვის ჩამოშლილ პირამიდაში ხვდებიან ბოლოს. რაც უფრო ბოლოს შედიხარ, უფრო ცუდია შენთვის. მაგრამ საერთოდ არ შეხვიდეთ, ისიც უკეთესი იქნება. როცა ხვდებით, რომ პირამიდული სისტემა არის, მორგებული არის მხოლოდ ერთ ადამიანზე ეს და მე ერთი ადამიანის გამდიდრებაზე, თუ მე ჯგუფი იქნება რა მნიშვნელობა. მოკლედ, არ უნდა ჭამოთ ესეთი რაღაცა რა. პირამიდაში მოხვედრილი ადამიანი ერთის მხრივ განწირული არის, რომ დაკარგოს თანხა. რა დროს გაითიშება კაცმა არის ეს 6 თვიდან 1 წლამდე არის ამათი საქმიანობა საერთოდ. მოკლედ, გაითვალისწინეთ ეს, რომ პირამიდაში არ მოხვდეთ და არ ჭამოთ ესეთი რაღაცა, ვითომ ფულს გაძლევენ, არავინ არაფერს არ გაძლევთ, როგორც კი შეუწყდება თქვენგან შემოსავალი ამ პიროვნებას, ის თქვენთან გათიშავს ყველანაირ ურთიერთობას. და მოიგონებს ესეთ რაღაცას, რომ თუნდაც ვერიფიკაცია გაიეროთ ანგარიშის და კიდე ფული ჩარიცხოთ, ან ჰაკერებმა გატეხეს, ან გადახდის სისტემა არ მუშაობს, ეს ყველაფერი არის ბლეფი. ეს არის ჩამოშლილი პირამიდის დასასრული, რომელიც უკვე ნახეთ საქართველოში და ბევრმა იზარალა და იმედია ჭკუას ისწავლიან და მეორეჯერ და მესამეჯერ აღარ მოხვდებიან ესეთ სისტემაში. მოკლედ, ეს იყო ახლა რაც მინდოდა მეთქვა, ეს მინიმალური განხილვა არის ამისი. და შემდეგში უფრო დეტალურად შეიძლება დაუბრუნდეთ ამ თემას, თუ შეკითხები გექნებათ რამე და თუ მექნება საბაბი რომ უფრო დეტალურად გადავიღო, ამ შემთხვევაში დაწერეთ კომენტარებში YouTube-ში და ნახოთ როგორი იქნება სიტუაცია, თქვენი კომენტარებიდან გამომდინარე არის ეს ყველაფერი. ამბა თქვენიც და კარგად იყავით.